ჩვენ ვმოძრაობთ აი ამ ტრასაზე, იქით. ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, რომელი გზაა. ჩვენ აქ ხვდება წარწერა მაგალითად გუდაური. გუდაური. თეთრ ფონზე შავი წარწერა. ლონდონი, პარიზი, მისაქციელი, წილკანი, ნებისმიერი დასახლებული პუნქტი, სადაც არის თეთრი შავი ფონი, აგე პირველი 60 კილომეტრიაო საათშიო, მეტი არაო და მეორე ხმოვანი სიგნალი არ მისცეო. დამთავრდა, იქ არავითარ რაღაც სხვა შენ განსაკუთრებულ ნიშანს არ დაგიდგავ. მე ქვეყანა მირეკავს, აი იქ მოძრაობდი, არ იყო ნიშანი, ცოტა ჩქარა მომივიდა, რა ნიშანი გინდა, კაცო, შეხვედი და აწერია ლონდონი თუ თბილისი და წილკანი დამთავრდა, გესმის, შენი ნიშანი ეგ არის. მაგრამ თუ ჩვენ არა ვართ გუდაურში, ეხლა ჩვენ მივდივართ შენი მანქანით სადღაც იქეთ შენთან სახლში სამაღარეჩოდ და აგერ გვხდება ახალუბანი, რომელიც არის მზიდან მარჯვნივ, ზემოთ. ახალუბანი არის ლურჯი ფონი თეთრი წარწერით. ახალუბანში შენ 60 კილომეტრი და ეს ხმოვანი სიგნალები უკვე აღარა გაქვს და შეგიძლია სიგნალიც მისცე და 90 კილომეტრითაც იმოძრაო. ანუ ლურჯ ფონზე თეთრი წარწერა უფლებას გვაძლევს ვიმოძრაოთ მსუბუქი მანქანით მაქსიმუმ 90 კილომეტრი სიჩქარით და ვაძლევთ სიგნალი რამდენიც გვინდა. თუ გინდა მაყარში წავიდეთ ქვემოთ.